ამ ადგილს უამრავი ისტორიული ქარტეხილი გადაუტანია. სენაკიდან 15 კილომეტრის დაშორებით ნოქალაქევის ნაქალაქარი მდებარეობს, რომელსაც ჩვენი წინაპრები ციხე გოჯს უწოდებდნენ, ხოლო ბიზანტიელები არქეოპოლისს. ნაქალაქარში ჩემი მასპინძელი იქნება ანა გვასალია. ანა უკვე მელოდება. როგორ გზანდები, ანა? მოგესალმებით. კარგად გმადლობ. ესე იგი, არაჩვეულებრივ ადგილას მოვედი. ძალიან დიდი ისტორიით და ისტორიული, ესე იგი, ქარტეხილებით, ხო? კი ბატონო, გეთანხმებით სრულიად ამ ქალაქის დასაბამი ბევრად უფრო გვიანდელია, ვიდრე ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. წყაროებიდან, ისტორიული წყაროებიდან გამომდინარე. ვიწყებთ იქიდან, რომ კოლხეთის სამეფოდ წოდებული ქალაქი ფაქტიურად არსებობას იწყებს ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნიდან. ეს გახლავთ პატარა ქალაქური ტიპის დასახლება, როგორც გვეუბნებიან, რომელიც უნდა აღვნიშნო, რომ უკვე მდიდარი გამორჩეული ქალაქია თავისი კულტურით, სამუშაოებით, რაც აქ არის ჩატარებული ჯერ კიდევ იმ დროს საუბარია, თქვენ წარმოიდგინეთ მონეტების წარმოებაზე, რომლის არსებობა ჩნდება უკვე ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეში. აწარმოებდნენ ფულს. კოლხური თეთრი. აქ აწარმოებდნენ. კი ბატონო, ეს გახლავთ ადგილობრივი წარმოების ფულის ერთეული ვერცხლის მონეტები. თქვენ წარმოიდგინეთ, რაოდენ მდიდარია ქალაქი, რომ მას საკუთარი ფულის ერთეული გააჩნია ამ პერიოდში. ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეს უკავშირდება კოლხეთისათვის ცუდი პერიოდი, ეს არის დრო, როდესაც ის რომის მიერ ხდება ექსპანსირებული. შესაბამისად, ცხოვრების ინტენსივობა პირველიდან მესამე საუკუნის ჩათვლით აქ აშკარად კლებულობს. სამწუხაროდ ამ პერიოდს ისტორიკოსები, არქეოლოგები გაყინულ პერიოდად მოიხსენიებენ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მე-4 საუკუნე არის ისევ აღორძინების პერიოდი, ეს არის ეგრისის სამეფოს ჩამოყალიბების პერიოდი. ეს არის პერიოდი, როდესაც ასპარეზზე ჩნდება სასანიდური სპარსეთი. საკმაოდ აგრესიული და მძაფრი მტერი, რომელიც ამარცხებს რომს სომხეთზე კონტროლს ამყარებს და აღმოსავლეთ საქართველოზე შესაბამისად. ამიტომაც იწყება ბრძოლა რომსა და სასანიდური ირანს შორის და ამ ბრძოლის ასპარეზად იქცევა სწორედ ეგრისის სამეფო, ანუ ზუსტად აი ეს ადგილი, რომელმაც არაერთ ბრძოლას გაუძლო და მინდა წარმოგიდგინოთ ის დიდებული შთამბეჭდავი კედლები, რომლებიც ამ ყველაფრის მომსწრენი გახლავთ. ეს არის სამზღუდე, ასე არის მოხსენიებული ისტორიულ წყაროებში ქალაქი არქეოპოლისი. სწორედ დასავლეთ საქართველოს დედაქალაქი მე-4, მე-5, მე-6 საუკუნეები ყველაზე ძლიერი პერიოდი დასავლეთ საქართველოსთვის. სტრატეგიული ადგილმდებარეობა ქალაქს გამოარჩევდა. იქიდან გამომდინარე, რომ ქალაქი აგებულია მთის თხემზე ფაქტიურად, საიდანაც სამი მხრიდან მას მდინარე ტეხურის ნაპირები გარშემო უვლის, შესაბამისად ბუნებრივი თავდაცვითი კედლები გვაქვს, კლდეები უფრო სწორი იქნება რომ ვთქვათ და მისი ღია ნაწილი ფაქტიურად არის აღმოსავლეთი, სუსტი წერტილი, კი ბატონო, აღმოსავლეთი მხარე, სადაც ფაქტიურად გაშლილი ველი გვაქვს, შესაბამისად მტერი თავდასხმას სწორედ აი ამ ნაწილიდან ახდენს. მინდა აღვნიშნო პირველი კედელი, რომელიც იგება მე-4 საუკუნეში, ანუ ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ეგრისის სამეფო ყალიბდება. შემდგომი გახლავთ მე-2. ნახეთ, აი ეს მე-5 საუკუნის კედელი, რომლის შესასვლელი თავდაპირველად გახდათ აი ის კარიბჭე, რომელიც კი ბატონო, დიახ, ის არის მოპირკეთებული აგურებით ზევიდან და შემდგომ უკვე იმის გამო, რომ სპარსეთი გამორჩეულია თავისი სანგრევი ტექნიკით, გამორჩეულია მრავალრიცხოვნობით, შესაბამისად ზუსტად ამ დროს
იგება კვადროვანი კედელი და მისი დანიშნულება იყო ძალიან გამორჩეული. დააკვირდით, შემოსასვლელი კარიბჭე, რომელიც გახლავთ პერპენდიკულარული, არა პირდაპირ, როგორც ყველა ციხესიმაგრეს ახასიათებს. ანუ გვერდიდან შემოვდივართ. შემოვდივართ პერპენდიკულარულად და რა არის ამისი დანიშნულება. გავითვალისწინოთ, რომ მე-5 საუკუნის კედლებს ზევიდან აქვს საბრძოლო ბილიკი მოწყობილი. შესაბამისად, ეს არის გათვლილი მეშუბეებზე, მეისრეებზე, ანუ მებრძოლებისთვის და აი ეს კედელი იმ კედელზე მაღალი არ უნდა ყოფილიყო. ეს ბუნებრივია. შესაბამისად, აი დააკვირდით მანძილს მეორე და მესამე კედელს შორის ეს არის სპეციალურად დატოვებული ადგილი, დაახლოებით 5-დან 6 მეტრამდეა. ეს არის ჩასაფრებისთვის განკუთვნილი ადგილი, სადაც საბრძოლო ძალა დგას, გარკვეული საბრძოლო ძალა, იქით ნაწილში ზუსტად იგივე წყობა გვაქვს. აი აქედან შემოსული მტერი კარს რომ არ გვევს, ის თulis რომ ქალაქი უკვე აღებული აქვს და შესაბამისად თამამად შემოდის და სინამდვილეში ის ექცევა ალყაში. ფაქტიურად ეს არის ერთგვარი მახე, რომელშიც ისინი აღმოჩნდებიან სრულად მოულოდნელად და ყველაზე მნიშვნელოვანი მათ შიდა სტრუქტურა არიციან, როგორია არიციან, რა თქმა უნდა და ნახეთ რა ხდება. აი იმ საბრძოლო ტექნიკის გამოყენება სივიწროვის და გამო. ფაქტიურად კარის აღება ხელით, შიშველი ხელებით ხდება, რაც შეუძლებელია და ზუსტად აი ამიტომ ირანი ვერც ერთხელ ვერ ახერხებს არქეოპოლისის აღებას. მიუხედავად 20 წლიანი სპარსეთ. როგორი სტრატეგიები ქონა ჩვენ წინაპრებს. სპარსეთ ბიზანტიური ომებისა. ქალაქის ტერიტორიაზე არის ბევრი ადგილი, სადაც რაღაცა იყო, ხო, ალბათ როგორც ჩანს, სადაც ადამიანები ცხოვრობდნენ, შედიოდნენ, რაღაც საკეთებდნენ, ფურჩლიდნენ. არის ასეთი კიდე ეკლესია წარმოდგენილი, რომელიც შემდეგ რესტავრირებულია რაღაც პერიოდის განმავლობაში, მაგრამ მომიყევით ზოგადად ამ. კი ბატონო, ქრისტიანობის გავრცელება დასავლეთ საქართველოში თარიღდება მე-4 საუკუნის პირველი ნახევრით და ამის დამადასტურებელი საბუთი ჩვენ გვაქვს იმ ეკლესიის ნაშთი, რომლის მხოლოდ და მხოლოდ წრიული აბსიდა არის შემორჩენილი. აი ნახეთ, აი ეს გახლავთ უპირველესი ნაეკლესი არის, პირველი, აი დაგვიდით პირველი აბსიდა, რაც შემოგვინახა დრომ და შემდგომ უკვე მოგვიანებით შენდება გაცილებით უფრო დიდი ზომის. ეს გახლავთ სამნავიანი ბაზილიკა, დააკვირდით, მეორე აბსიდა, თავისი ნავებით, თავისი შემოსასვლელებით, როგორც დასავლეთიდან, ისე სამხრეთიდან და აი მოგვიანებით უკვე მე-6 საუკუნეში წარმოდგენილია აი ეს ეკლესია, რომელიც 40 მოწამის სახელს ატარებს. ის მურვანყრუს შემოსევის დროს მე-8 საუკუნეში სამწუხაროდ ჩამოიქცა, თუმცა მისი რესტავრირება მე-16-ის ბოლოს, მე-17-ში ფაქტიურად დადიანმა შეძლო და მან რამდენჯერმე განიცადა რესტავრირება, დღეს ის სრული სახით გახლავთ წარმოდგენილი და ძალიან დიდი სიამაყე ჩვენი ქვეყნის, რა თქმა უნდა. გარდა იმისა, რომ ფული სჭრახდებოდა, იყო ეკლესია ხო და ბუნებრივია რელიგია იყო განვითარებული, კიდე სხვა რა ხდებოდა აქ? კი ბატონო, აქვე წარმოგიდგენთ სამეფო დარბაზს, სასახლეს. ეს არის სამეფო დარბაზი. რომელიც ეკლესიას მიბმული იყო ფაქტობრივად, გამოდის ხო? აი ნახეთ როგორ ხდება თავდაპირველად, ანუ როდესაც ეკლესია ჯერ კიდევ მე-4 საუკუნის პირველ ნახევარში აი ამ ნაწილში აგებული, სამეფო სასახლე მდებარეობს კედელთან ახლოს, სამხრეთ ნაწილში, ანუ მეფე ფაქტიურად ცხოვრობს ზუსტად იმ ნაწილში. თუმცა ერთ-ერთი სპარსეთის შემოტევის დროს იქიდან გამომდინარე, რომ კედელთან ძალიან ახლოს არის სავარაუდოდ კატაპულტის მოგეხსენებათ, ცეცხლმოკიდებული კატაპულტები გამოიყენებოდა. აი ასეთი კატაპულტირების დროს ხდება მისი ნგრევა. და ამ შემთხვევის შემდეგ მეფე გადაწყვეტს, რომ ის ადგილი მოუხერხებელია და გადმოდის ქალაქის შუაგულში მოშორებით კედლისგან და აგებს სასახლეს, რომელიც გახლდათ სამსართულიანი და ამას გვიდასტურებს კიბე, რომელიც დღემდეა შემორჩენილი, აი საფეხურები, ბოლომდე მიუყვება ნაგებობას
პირველი სართული გახლავთ მარანი, დღემდე შემორჩენილია საწნახელი და იქვეა ქვევრები. მეორე სართულზე ყოფილა დარბაზი. კი ბატონო, ვნახოთ. მეორე დარბაზი. დარბაზი ეს სტუმრებზე გათვლილი, ხოლო მესამე სავარაუდოდ უნდა ყოფილიყო საცხოვრისი მეფისა და მეფის ოჯახის წევრებისთვის. ხა ჩვენ შევდივართ უკვე მარანში, ხო? ეს არის პირველი სართული. დიახ, ეს სადაც იყო მარანი ადრე. და ეს შემორჩენილია მარანი, სადაც წარმოდგენილი გვაქვს საწნახელი, სადაც ყურძენი იწვებოდა. ეს იყო საწნახელი ალბათ. აქედან გადადიოდა ალბათ საით ქვევრებში, ახლა შეიძლება აქ იყო ქვევრები წინ. ქვევრები აქვე არის ჩამარხული, როგორც ვიცით, მაგრამ აი ეს კიდევ ერთხელ გვიდასტურებს მევენახეობის, მეღვინეობის განვითარებას საქართველოში, დასავლეთ საქართველოში და ქვევრები მარტო ღვინისთვისაც რო არ იყო გამოყენებული, ამის დასტურად გვაქვს სხვადასხვა ფორმის, უშუალოდ ქართული წარმოების არა ქვევრი, მაგრამ ამფორები. ეს არის წყლის მარაგისთვის გათვლილი ამფორები, ყურიან ამფორებს ეძახიან, იმიტომ რომ ორი ყური აქვს ხელის მოსაკიდებლად. ანუ ქალაქი ძალიან ხშირად ექცეოდა ალყაში. ფაქტიურად იყო შემთხვევა, როდესაც თვეობით ქალაქს გარეთ გალავანს მიღმა გასვლის საშუალება არ ეძლეოდა. შესაბამისად, საჭირო ხდებოდა მარაგების გაკეთება. შევსება. აი ამ ამფორებით წყლის მარაგის შევსება ხდებოდა, ქვევრებით სხვადასხვა საჭმელების მომარაგება ხდებოდა და ასეთი უამრავი აღმოჩენა გვაქვს არქეოლოგების. და ეს ყველაფერი მოგვიანებით თუ აშენდება მუზეუმი, უკვე იქ იქნება წარმოდგენილი, ხო? აუცილებლად. დასაწყისში აღვნიშნე, რომ ამ ადგილს ჩვენი წინაპრები ციხე გოჯს ეძახდნენ, უწოდებდნენ და რატომ? ციხე გოჯის მშენებლობა უკავშირდება იმ პერიოდს, როდესაც ფარნავაზი ცდილობს საქართველოს გაერთიანებას და დასავლეთ საქართველოს ერისთავს ქუჯის უკავშირდება და სწორედ მისი დახმარებით ის ახერხებს, ასე ვთქვათ, საქართველოს გაერთიანებას და ქუჯი ამ ადგილას აგებს, ეს გახლავთ ძველი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნე, მე-3 დასაწყისი, როდესაც იგება ციხე ქალაქი და ის ისტორიულ წყაროებში მოხსენიებულია ჯიხან ქუჯისა. აი ასეთი სახელწოდებით. სიტყვა ჯიხან მეგრული სიტყვა და ნიშნავს ციხეს. ანუ მას თავდაპირველად ერქვა ციხე ქუჯისა. აი ასეთი სახელწოდება, თუმცა მოგვიანებით სხვადასხვა გადამწერების მიერ ის მახინჯდება სამწუხაროდ და გამოგვდის საბოლოოდ ჯამში ციხე გოჯი. აი ასეთი სახელწოდება, რაც დღემდე შემორჩენილი გვაქვს. ეს არის უკვე აბანოები, ხო? სამეფო აბანო. კი ბატონო. რეალურად ტერიტორიაზე ორი აბანო გვაქვს. ერთ-ერთი გახლავთ პირობითად სამოქალაქო აბანო, ხოლო მეორე თავისი ზომების და გამო წარმოდგენილი გვაქვს, რა თქმა უნდა, როგორც სამეფო აბანო. მოკლედ, შემოვდივართ და ვხვდებით ეგრეთ წოდებულ გასახდელში. რომელსაც აი თუ კი ბატონო, რომელსაც აი ჯვრის ფორმა აქვს თუ ზევიდან დავხედავთ. შემდგომ წარმოდგენილი გვაქვს აუზები, 4 კუთხა აუზები, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ აბანოებისთვის არის დამახასიათებელი, ეს გახლავთ გამათბობელი სისტემის არსებობა ამ პერიოდში. იატაკის გათბობა გულისხმობს. იატაკის გათბობა და არა მხოლოდ. აქ არის აუზები წარმოდგენილი, რომლებიც ცხელი წყლით იყო აღჭურვილი, გახურებული წყალი იატაკ ქვეშ ათბობს კერამიკულ ფილებს, ხოლო კედლებზე გამოყენებულია ეგრეთ წოდებული რადიატორები, რომლებიც ებჯინება კედელს, რჩება სივრცე კედელსა და რადიატორს შორის, სადაც გადის უკვე გახურებული ჰაერი. შესაბამისად ვღებულობთ გახურებულ იატაკს კედლებთან ერთად. და ეს რომელ საუკუნეშიო? ეს არის მე-5-მე-6 საუკუნე.
კარიბჭე. აი ასეთი სახელწოდებით მოვიხსენიებთ გვირაბს, რომელიც პირდაპირ მდინარეზე გაგვიყვანს. ყველაზე კარგად სწორედ გვირაბი შემოგვინახა დედაბუნება. იქიდან გამომდინარე, რომ სრულიად ავთენტურია, მხოლოდ და მხოლოდ ზედა რამდენიმე საფეხური გამოცვალეს, დანარჩენი საფეხურებიც კი იმ პერიოდისა, სადაც ჩვენს მეფე ბატონებს უვლიათ. ის რომ კარი ირაზებოდა, ამას გვიდასტურებს აი ის ღრმულები, რაც დღემდე შემორჩენილია. და მნიშვნელოვანია ის კამაროვანი გადახურვა, დააკვირდით, რაც ესე ლამაზად არის შემონახული. ეს გახლავთ გზა, რომელიც პირდაპირ გადის შავ ზღვასთან. მოკლედ, მდინარე ტეხური ჩადის რიონში, რიონი შავ ზღვაში, შესაბამისად, სწორედ აი ამ გზის გამოყენებით, ნავებით, როგორც ამბობენ, იმ დროს უფრო წყალუხვი იყო. მარტივად რო ვთქვათ, აი აქ რო ჩავიდნენ ადამიანები და ნავში ჩასწებიან, შეიძლება აღმოჩნდნენ შავ ზღვაში. კი ბატონო, პირდაპირ შავ ზღვაზე ვართ. ეს გვირაბი შეიძლება იყოს ევროპას ვთქვათ. დიახ, ეს იყო დამაკავშირებელი გზა, რა თქმა უნდა, ზუსტად აი ამ დანიშნულებით აქ შემოდიოდნენ იმ პერიოდის მოხელეები, ელჩები, ვაჭრები, ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ვაჭრობა იყო ის, რაც ქალაქს ფაქტიურად ინახავდა. აი ამ გზით შემოდიან ბერძნები თავის დროზე, შემოდის რომი, შემოდის ბიზანტია და ასე შემდეგ. ახლა ჩვენ აქ შევდივართ ამ გვირაბში, მივიდეთ ევროპაში. ფაქტიურად ასე. წავიდეთ ევროპაში მაშინ ჩვენ. ზვერავები და ცნობისთვის იმ პერიოდისთვის აქ ანუ რკინიგზის სადგურში მოღვაწეობდა აქვსენტი ცაგარელია ეს პერიოდი ემთხვევა რომ აქვსენტი მის მეუღლესთან ერთად აქვსენტი ცაგარელის პიესები იტვიოდა მაშინ რა თქმა უნდა ახალსენაკის დრამის თეატრშიც ხევისბერი გოჩა ეს არის 1945-46 წლები მაშინ ცხაკაია ერქვა ხო ცხაკაია ერქვა მაშინ იყო ცხაკაია ცხაკაია სახელობის თეატრი ეს გაშენშალებული საბჭოთა პერიოდია და სწორედ ამ საბჭოთა პერიოდში 50-იან წლებში დაიწყეს უკვე აი ესეთი უნიკალური შენობის შენებლობა ოხ რა ჩვეულებრივია
ისე მეც სიამოვნებით ვიმღერებდი ამ დარბაზში. რა თქმა უნდა მოგიწევთ აუცილებლად. 1959 წელს გაიხსნა ეს შენობა ნაგებობა. მისი არქიტექტორი გახლავთ ადგილობრივი მკვიდრი ხუტა გოგოლაძე. ჭერის მოხატულობა პირველად იყო სხვანაირი, ხო? პირველად იყო სხვანაირი. იყო ქართული ცეკვების ფრაგმენტები იყო გამოხატული, ხო? ეს რაღაცა ხევსურული ქართული ესეთი რაღაც, ხო? თუმცა ეს უკვე ბოლო პერიოდში შეიცვალა და ამის ხატვარიც ადგილობრივია, ხო? ადგილობრივია, ამის ხატვარი, ამის გახლავთ ადგილობრივი მკვიდრი დიმიტრი ბარქაია, ის წლების განმავლობაში იყო ამ თეატრის დირექტორი და ეს მოხატულობა ეკუთვნის მას. ფაქტიურად მისი ახსნით აქ არიან მუზები, ანუ და ასევე ვიცი რომ ეს ქალბატონის ყველა სახე ერთდაიგივეა და არის მისი მეუღლე. მისი მეუღლე, ანუ მუზად ყავდა მისი მეუღლე. ეს ანგელოზები რომლებიც არიან მისი შვილები არიან, ხო? მისი შვილები. ხო, ხოსია. აი გარე ფოიეშიც, რა თქმა უნდა, ჭერი მისი მოხატულია და იქაც იგივე შინაარსი არის. ეს შენობა ნაგებობა 60 წლის იყო და საჭიროებდა აუცილებელ დახმარებას, იმიტომ რომ 2008 წელს ჩრდილოელი მეგობრის აგრესია, რა თქმა უნდა, თეატრსაც დაეტყო. თეატრის გვერდით სულ რამოდენიმე მეტრში ჩამოვარდა რამოდენიმე 100 კილოგრამიანი ბომბი, რომელმაც თეატრი საკმაოდ დააზიანა. 2008 წელს ამ შენობა ნაგებობას მიენიჭა კულტურულ მემკვიდრეობითი ძეგლის სტატუსი და 2015 წელს ძეგლთა დაცვის სააგენტოს დაკვეთით ქართულ ჯგუფმა შეასრულა მართლაც ეს უნიკალური სამუშაოები, რასაც ქვია სენაკის თეატრის სრული რეაბილიტაცია. მე ვიცი და გამიგია ერთი რამ, რომ აქ ხშირად მოდიან უბრალოდ ფოტოების გადასაღებად უცხოელები. დიახ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ალბათ უჩვეულოა, რომ საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში ბაროკოს სტილის შენობა ნაგებობა დგას და სწორედ ამით არიან. ევროპელები ალბათ ამით მოხიბლები იქნება. მოხიბლები არიან, იმიტომ რომ თვითონ ბაროკოს სტილი მოიცავს იმ, რა თქმა უნდა, იმ სვეტებს, იმ ჩუქურთმებს და ყველა მოსული სტუმარი ამ აქედან გადის აღფრთოვანი. რუსების ბომბი ჩამოვარდაო აქვეო და რუსები მობოდიან თანახავად თეატრის. რუსები იშვიათად კი მე მგონი არ იქნებიან. არ იქნებიან? მე მგონია. რაც შეეხება თეატრის დღევანდელობას. ბუნებრივია, თეატრში არსებობს მოქმედი დასი და თეატრს გააჩნია რეპერტუარი, თავისი რეპერტუარი, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, 5 წელიწადია მიმდინარეობდა თეატრის რეაბილიტაცია, ამიტომ ალტერნატიული სივრცე არ გააჩნდა თეატრს, მაგრამ ძირითადად თეატრი მოქმედებდა გასვლითი პოლიტიკით. მივიღეთ მონაწილეობა სხვადასხვა ფესტივალებზე, რომელიც გაიმართა საქართველოს მასშტაბით. ერთ ქართული დრამატურგიის ფესტივალი იყო ახალციხეში და ასევე არსებობს ყოველწლიურად არსებობს რეგიონალური თეატრების ფოთის საერთაშორისო ფესტივალი. დასი არის ადგილობრივი მსახიობებით დაკომპლექტებული და ძირითად ნაწილს არ აქვს უმაღლესი განათლება. ანუ პროფესიული განათლება, მაგრამ ალბათ თეატრის განვითარების მთავარი პრინციპი და ყველაზე მთავარი მოვლენა არის ის, რომ აუცილებლად მოხდეს სისხლის გადასხმა და თეატრში მოვიდეს ახალგაზრდა თაობა. ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, უდიდესი ინტერესი, რომ მიზნობრივი ჯგუფი გაკეთდეს თეატრალურ ინსტიტუტში, რომელიც ხელშეკრულების საფუძველზე შემდეგ როგორც არის მიზნობრივი ჯგუფები ქუთაისის ბაზარში. ეს აუცილებლობას წარმოადგენს ამ თეატრის, თუ არ მოხდა სისხლის განახლება, რა თქმა უნდა, დასში ჩვენ ყავს ადამიანები, რომლებიც 80 წელს არიან გადაცილებული. მოგეთ, მსახიობი ვარ, არც რეჟისორი, მაგრამ აი აქ რო შემოვედი, აქედან წასვლა არ მინდა. ეს მოხდა ნიშნავს იმას, რომ ამის უფრო მეტად ამოქმედება უნდა მოხდეს, უფრო მეტი ინტერესი უნდა გაჩნდეს ამ ზოგადად თეატრის მიმართ და მხოლოდ სპექტაკლების სანახავად კი არა, შენობის სანახავადაც უნდა მოდიოდნენ ადამიანები. ასეთი თეატრია სენაკში. სად თუ არა აქ ამ ულამაზეს შენობაში უნდა მომეწვია შესანიშნავი ქალბატონები. უბერებელი კოლხური ტრიო, რომელიც აგერ უკვე ნახევარი საუკუნეა ემსახურება ქართულ კულტურას.
თქვენი წარდგენა გავაკეთე ასე, უბერებელი კოლხური ტრიო. და რა თქმა უნდა, ეს ფიზიკური სიბერი არ მიგულისხმებთ, რომ ფანტასტიკურად გამოიყურებით. და თქვი ის რომ არ ბერდება თქვენი ტრიო, ცოცხლობს, კიდევ ყავთ სმენელი ძალიან ბევრი და რაც ყველაზე მთავარია, საქართველოში თითქმის არ არსებობს ადამიანი, რო არ იცოდეს ვინ არის კოლხური ტრიო. ჩვენი ტრიო 1975 წელს შეიქმნა. წელს უკვე 46 წელი. ნამდვილად არიყავი და მოფიქრებულიც არიყავი. დიახ, და უკვე 46 წელია ჩვენი არსებობისა, ასე რომ ამ წლების განმავლობაში ჩვენი ტრიო იყო პიონერი ამ სახის ფორმით და მერე მიმდევრები მრავალი გაუჩნდა, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა და დღეს რაიონი არ არსებობს, სადაც ქართული ქალთა ტრიოები არ არსებობდეს, იქმნება ახალი სიმღერები, ახალი სიცოცხლე ემატება ფოლკლორს და ეს ჩვენ გვაბედნიერებს. თქვენი ტრიო, ასე ვთქვათ, გარდა ხალხური სიმღერებისა, ხო, მეგრული ხალხური სიმღერებისა, ასევე მღერის საავტორო სიმღერებს, რომელიც მეგრულ ენაზეა დაწერილი, ხო? სხვადასხვა ავტორების მიერ. ხოსია. ზოგადად აი, როგორ არჩევთ რეპერტუარს, ეს მაინტერესებს. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენი ფოლკლორული აბსოლუტურად ჰარმონია დავიცვათ. ჩვენ ტრიოში შეიქმნა ისეთი საოცარი სიმღერა და ქალბატონმა დონარა მიმედოშულმა რომ შექმნა, რომელიც 30 წლის თავზე, ჩვენი მოღვაწეობის 30 წლის თავზე დაგვეღუპა და მისი ორი სიმღერა იმდენად შემორჩა და იმდენად თომას ასპარეზის წავიდა მთელს ჩვენ საქართველოს ყველა რეგიონში, რომ ხალხური გონია იმდენად შეუყვარდათ ეგ სიმღერა და აქედან გამომდინარე ჩვენ გამარჯვებულად ვთვლით თავს, რომ ეს არის მართლა ტრიო არ ბერდება. კიდე ერთი დასტურია იმისა, რომ ახალგაზრდა წევრი ყავთ ქალბატონ დონარას ქალიშვილი. დიახ, სწორედ მისი სასოფელოში გადაბრძანების შემდეგ ჩემი ნათლული, ჩემი ეკა დადგა დედის ადგილას. ეკა, რამხელა დიდი პასუხისმგებლობაა წარმოვიდგინე, რომ დედის გარდაცვალების მერე მითუმეტეს მძიმე იქნებოდა, ხო? ძალიან რთული იყო სხვათა შორის და ძალიან გამიჭირდა, მინდა ვთქვა, რომ არც მინდოდა, რომ ტრიოში ყოფილიყავი, მერჩივნე, რომ აი სხვა ყოფილიყო ვინმე და არა მე. მაგრამ გააცოცხლე ფაქტობრივად შენ ამით კოლხური ტრიო. მოდი ვთქვათ პირდაპირ. ხოვნა იყო, მე ის რომ არ შეიძლებოდა მის შეწყვეტა, რომ დედის მაგრად მაინც რაღაც და ხო, ფაქტურად გავაცოცხლე. ანუ იმდენი წლისაა ტრიო, ეხლა რამდენი წლისაც ვარ მე. მოკლედ, ჩემ გამიიღეთ უდიდეს სიყვარული, ძალიან მიყვარხართ და ასე მინდა გთხოვთ მეორე სიმღერა. დიახ. რა იქნება მეორე სიმღერა? მეორე სიმღერა გახლავთ ჯვებერია ბოში, რომელიც რაზეა სიმღერა? ვინც მეგრული არის ის მათთვის? ესეთი ბუთხუზა ბიჭის თაობაზე არის ეგ simღერა, ბევრჯერ გამო ამა ჩემნაირ ბიჭია. დიახ, თქვენაირ ბუთხუზა. არ გინდოდა გეთქვათ. ბუთხუზა ბიჭია საუბარი, გოგონას უყარს ბუთხუზა ბიჭი და ნატურობს რომ ნეტა ისეთი დღე დამიდგებოდეს გულში რომ ჩაგიხუტებდეო.